ბრიტანეთის საელჩო და ბრიტანეთის საბჭოს საქართველოში ბრიტანულ სეზონს წარმოგიდგენთ, რომელიც 60 ღონისძიებისგან შემდგარი სპეციალური პროგრამაა და სწორედ ამ სეზონის ფარგლებში 27 ოქტომბერს ბრიტანულ მუსიკაში ერთ-ერთ ყველაზე ინოვაციურ ხმად წოდებული ანა მერედიტის ალბომი მის ბენდთან და თბილისის ახალგაზრდულ ორკესტრთან ერთად საქართველოში პირველად შესრულდება და უფრო მეტ დეტალს ამ თემის შესახებ, რა თქმა უნდა, ჩვენი სტუმრებისგან მოისმენთ. სიამოვნებით წარმოგიდგენთ მათ ბრიტანელი კომპოზიტორი, პროდიუსერი და მუსიკოსი ანა მერედიტი და ბრიტანეთის საბჭოს დირექტორი სამხრეთ კავვკასიასა და საქართველოში ზაზა ფურცელაძე სტუმრობენ ახალ დღეს დილამშვიდობისა. დიდი მადლობა იმისათვის, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოკლედ, ვიდრე თქვენთან გადმოვალ შეკითხვით, მანამდე მაყურებელს მინდა უთხრა, რომ ანა მერედიტის ნამუშევრები თანამედროვე კლასიკას, არტ პოპს, ასევე ელექტრონულ მუსიკას და ექსპერიმენტულ როკს აერთიანებს. ეს არის კომპოზიტორი, რომელსაც მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში ძალიან კარგად იცნობენ, თუმცა საქართველოს ის რამდენადაც ვიცი პირველად სტუმრობს და ამიტომაც უფრო მეტი რომ მოვყვეთ მის შესახებ. პირველ რიგში მოგესალმებით თქვენს მაყურებელს და დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. დავიწყებ იმით, რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ბრიტანული სეზონის მთავარი მიზანი ეს არის წარმოაჩინოს თანამედროვე ბრიტანული კულტურა, განათლება, ბიზნესი და სპორტი. ეს არის პროგრამა, რომელიც აერთიანებს 60 მეტ ღონისძიებას, რომელსაც ბრიტანეთის საელჩო და ბრიტანეთის საბჭო ვახორციელებთ ერთობლივად მიმდინარე წლის სექტემბრიდან დეკემბრამდე და მთავარი მიზნობრივი აუდიტორია გახლავთ ახალგაზრდები. ბუნებრივია გამომდინარე აქედან ძალიან დიდი ყურადღება დაეთმო მუსიკას პროგრამის ბრიტანული სეზონის პროგრამის შექმნის დროს და მუსიკა ძალიან ასე ვთქვათ ფართოდ არის წარმოდგენილი პროგრამის ფარგლებში. პროგრამა გაიხსნა თანამედროვე ერთ-ერთი რომელიც ელექტრონული არა ნამდვილად არა სწორედ ბრიტანული სეზონის საქართველოში ერთ-ერთი პირველი ღონისძიება რომელიც მოეწყო საქართველოში ეს იყო ნაბიხა იქბალის ცნობილი ბრიტანელი დიჯეის ლაივ სეტი კლუბ მზესუმზირაში ასევე თბილისის თეატრალური ფესტივალის ფარგლებში წარმოდგენილი იქნება ჰიჩკოკის ფილმი ცოცხალი მუსიკის შესრულებით, რომელსაც ასევე თბილისის ახალგაზრდული ორკესტრი შეასრულებს და რა თქმა უნდა, ანა მერედიტი ძალიან მიხარია, რომ ანა მერედიტი ჩვენი სტუმარია, ბრიტანული სეზონის სტუმარია, თუმცა ეს არ არის პირველი ვიზიტი ანასი საქართველოში. მე მგონი მეორე თუ მესამე სტუმრობს ანა საქართველოს, მაგრამ როგორც მუსიკოსი ეს არის პირველი ვიზიტი საქართველოში და ძალიან მიხარია, რომ ამის შესაძლებლობა მოგვეცა სწორედ ბრიტანული სეზონის ფარგლებში. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ანა არის ძალიან ცნობილი კომპოზიტორი და პროდიუსერი, ბრიტანელი კომპოზიტორი, რომელსაც უწოდებენ ერთ-ერთ ყველაზე ნოვატორულ ხმას თანამედროვე ბრიტანულ მუსიკაში და ძალიან საინტერესოა ანა მერედიტის ორკესტრისა და თბილისის ახალგაზრდული ორკესტრის თანამშრომლობა პატორი მირიან ხუხნეიშვილის ხელმძღვანელობით. ეს არის ასე ვთქვათ ფიუჟენი ჟანრი, რომელიც აერთიანებს კლასიკურ და ელექტრონულ მუსიკას ახალგაზრდული ორკესტრისთვის. ეს ერთ-ერთი ასე ახალი და პირველი გამოცდილება ამ მიმართულებით და იმედია ქართული აუდიტორიისთვის, ქართული მსმენელისთვის ეს იქნება ძალიან საინტერესო კოლაბორაცია. ნამდვილად დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მარჯანიშვილის თეატრს, რომელიც ჩვენი ხანგრძლივი მრავალწლიანი პარტნიორია და სწორედ ეს კონცერტი გაიმართება მარჯანიშვილის თეატრში 27 ნოემბერს საღამოს 8 საათზე და მინდა ქართულ მსმენელს ვთხოვო, რომ არ გამოტოვოს ეს შესაძლებლობა და აუცილებლად ესრონ კონცერტს. საქართველოს კარგი მსმენელი ყავს და იმედი მაქვს, რომ ნამდვილად არ გაუშვებს ამ შანსს. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენთან სტუმრობისთვის. პატივია მინდა გითხრათ ჩვენი გადაცემისთვის ეს ყველაფერი. მაინტერესებს თქვენი და თბილისის ახალგაზრდული ორკესტრის კოლაბორაცია, როგორ წარსდგებით მაყურებლის წინაშე და როგორ იყო მოსამზადებელი პერიოდი. We are doing some music that I have written that is electronic but also has მუსიკა არის როგორც ელექტრონული მუსიკა, ასევე მოიცავს კლასიკურ ელემენტებს, შესაბამისად ახალგაზრდული ორკესტრი შეასრულებს ამ მუსიკას ჩემს ბენდთან ერთად, რომელიც ჩამოვიდა ჩემთან ერთად დიდი ბრიტანეთიდან, შესაბამისად ჩვენ შევასრულებთ ისეთ ჟანრის მუსიკას, რომელიც მოიცავს როგორც ელექტრონულ, ასევე კლასიკურ მუსიკას. ეს არის ენერგეტიკული მუსიკა, საკმაოდ ინოვაციური და ჩემთვის ძალიან სასიამოვნო ამ ორკესტრასთან ერთად თანამშრომლობა. ჩვენ გქონდა უკვე პირველი რეპეტიცია, მათგან მოდის შესანიშნავი ენერგია და ჩემი აზრით ეს იქნება ძალიან კარგი კონცერტი. დიახ, თქვენ პირველად არ ხართ საქართველოში, როგორც აღნიშნეთ, მაგრამ აი მუსიკალური კუთხით კონცერტს პირველად მართავთ საქართველოში. არის თუ არა განსხვავებული შეგრძნება სამზადისის კუთხით, როდესაც აი ესე ქართველი მსმენელის წინაშე გიწევთ წარსდგომა?
Yeah, I think it's a different thing when you're coming as a performer than as a tourist. My brother lived here for 5 years, so I visited 2 times before and I love it as a country, but it's a different thing when you're coming to present your work and come as a musician, so I feel very honoured and very excited to be here in that capacity and also to be able to get to see it as a country, which is so beautiful. შეიძლება თუ არა გაგრძელდეს თქვენსა და თბილისის ახალგაზრდულ ორკესტრს შორის თანამშრომლობა არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში, არამედ მის ფარგლებს გარეთაც. თუ გაქვთ ამ მხრივ რაიმე გეგმები? Yes, this project is one that we have done with several youth orchestras. It's a very nice thing because it means I can come with my band to other countries and we work with youth orchestras. So we've done in the Netherlands and with orchestras around the United Kingdom. And it actually means it's very flexible. We can arrive and then we work together for a few days and then present a concert. So it's a lovely option to be able to work up. Having this orchestral background myself means that we can partner with people around the world, music being a language that we all speak. So it's a really lovely project. I really enjoy it. როგორც თქვენ თქვით, ეს არ არის პირველი ვიზიტი საქართველოში, თუმცა როგორც მუსიკოსი პირველად სტუმრობთ ამ შემთხვევაში პროფესიული თვალსაზრისით. საინტერესოა წინა შემთხვევებიდან გამომდინარე, აი ამ ქვეყნის ხასიათმა იქონია თუ არა რაღაც გავლენა თქვენს მუსიკაზე, რაღაც ემოცია თუ აისახა თქვენს შემოქმედებაში. I think we're trying to shape the concerts around the orchestra and the way that they play. კონცერტის ფორმირებას ორკესტრის გარშემო შესაბამისად მუსიკა უკვე ჩამოყალიბებულია, არ ასახავს ამ შემთხვევაში იმპროვიზაციის ელემენტებს. ეს არის უკვე ჩამოყალიბებული, შექმნილი მუსიკის მასახვა კონცერტში. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თბილისის ახალგაზრდული ორკესტრი გამოირჩევა თავისი განსაკუთრებული ფერით. და ჩვენი პარტნიორობა არის ახალი კოლაბორაციის მაგალითი ამ მხრივ, ამიტომ გარკვეულწილად მსგავსია იმისა, რაც წარსულში გავაკეთეთ, მაგრამ ასევე დიდი მადლობა. ბატონ ზაზა, თქვენთან გადმომისამართები 60-ზე მეტი ღონისძიება იგეგმებოდა, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია სხვა შორის ამ სტუდიაში ამ ღონისძიებებზე. მე როგორც ვიცი, ყველა მათგანმა ეს მოწოდების სიმაღლეზე ჩაიარა. საინტერესოა თუ გაგვიმხელთ მომავალ წელს რა იგეგმება ამ მიმართულებით, ან რამდენიმე წლის მერე როგორ გაგრძელდება ეს ყველაფერი ბრიტანულ დღეებს გულისხმობს საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანა ჩვენთვის არის, როგორ გაგრძელდება უკვე ჩვენი ზოგადად საქმიანობა საქართველოში, მაგრამ ის თანამშრომლობები, რომელიც ბრიტანული სეზონის ფარგლებში ჩამოყალიბდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა კოლაბორაცია, რომელიც ბრიტანული სეზონის ფარგლებში შედგა, გაგრძელებული იქნება სხვადასხვა მიმართულებით. ამის თქმის საფუძველს მაძლევს ის მოლაპარაკებები თუ ის იდეები, რომელიც თვითონ უშუალოდ ღონისძიებების გახორციელების პროცესში თუ მას შემდგომ წარმოიშვა. ძალიან საინტერესო კოლაბორაცია შედგა თბილისის საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალსა და სტუდიო ვეინ მაკგრეგორს შორის. ინკლუზიური ხელოვნების ფორუმი, რომელსაც საქართველოს პარლამენტმა უმასპინძლა, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ღონისძიება იყო და ჩვენ უკვე გეგმავთ ინკლუზიური ხელოვნების მიმართულებით პროგრამების გაგრძელებას და საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროსთან, თვითონ პარლამენტის აპარატთან ამ მიმართულებით უკვე მიდის მოლაპარაკებები და მუშაობა. ასევე ძალიან საინტერესო კოლაბორაცია შედგა ბუნებრივია ბრიტანეთის მუზეუმსა და საქართველოს ეროვნულ მუზეუმს შორის, რომელიც ეხლა ჯერ კიდევ მასპინძლობს გამოფენას. ეს არის დავით აღმაშენებლის მონეტა, რომელიც საქართველოშია 15 დეკემბრამდე და ასევე მინდა ვისარგებლო შესაძლებლობით და შევახსენო აუდიტორიას, რომ არის შესაძლებლობა ამ მონეტის ნახვისა და 15 დეკემბრამდე მიბრძანდნენ და ნახონ ეს გამოფენა, რომელიც ასევე ძალიან საინტერესოა და მიდის მოლაპარაკებები, ასე ვთქვათ, სამომავლო პროექტების დაგეგმვასთან დაკავშირებით. ასე რომ ბრიტანულმა სეზონმა ნამდვილად საფუძველი ჩაუყარა ახალ თანამშრომლობას ბრიტანულ და ქართულ ინსტიტუციებს შორის, რაც მთავარი ამოცანა იყო ამ სეზონისა. პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბრიტანულმა სეზონმა ნამდვილად შეასრულა თავისი ამოცანა, ის არ იყო ერთჯერადი ღონისძიებების სერია, არამედ მას გაგრძელებები მოჰყვება აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა. 15 დეკემბრამდე გაგრძელდება ბრიტანული სეზონი საქართველოში, ასე რომ არ გამოტოვოთ ის ღონისძიებები, რომლებიც ბრიტანული სეზონის ფარგლებშია დაგეგმილი. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ბრიტანელი კომპოზიტორი, პროდიუსერი და მუსიკოსი ანა მერედიტი და ბრიტანეთის საბჭოს დირექტორი სამხრეთ კავკასიასა და საქართველოში ზაზა ფურცელაძე და გეტყვით იმასაც, რომ 27 ნოემბერს ანა
მერედიტი თავის ბენდთან და თბილისის ახალგაზრდულ ორკესტრთან ერთად წარდგება თქვენ წინაშე, ასე რომ არ გამოტოვოთ ეს საღამო. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩვენთან სტუმრობისთვის. ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ და ჩვენს ეთერს შემდეგ მოამბე განაგრძობს.